მივიღო პენტაკლის ოთხ ათეულს. ჩვენ ვცხოვრობთ აქ 2006 წლიდან, აქ გვქონდა პატარა ქოხი და მე ჩემს ოჯახთან ერთად ვცხოვრობდი, მყავს ინვალიდი შვილი, მყავს შვილიშვილი, მყავს ორი ბიჭი, დედა, აი დედაჩემი და 25-ში დედამხედველობამ ჯერ ადრევე გვავიწროვდნენ ერთი ორი-სამი თვე რაც დაიწყეს ჩემი შევიწროება, ჩემი და ჩემი ოჯახის შევიწროება და 25 რიცხვში მომივარდნენ დედამხედველობიდან, მერიის დედამხედველობის სამსახურიდან და მცემეს აი აქ მაქვს ცნობა, რომ მივიღე დაჯეჯილობა სხეულის, გამოვედი 26-ში, 25-ში მომათავსეს და აი აქ წერია იქ რომ მივიღე და დაჯეჯილობა, რომ მე რეჟიმი, ესე იგი წოლითი რეჟიმი უნდა დავწოლილიყავი და დამაწვინეს კარგად.